ქვეყანაში სურსათზე ფასები თვითი დღეიზრდება, რაც პროდუქტის თვითღირებულებას მკვეთრად აღემატება. ფასების ინფლაციამ წელს უკვე ორ ნიშნამაჩვენებელს მიაღწია. Სხვადასხვა სუპერმარკეტებში ერთი და იმავე პროდუქტზე განსხვავებული ფასები ფიქსირდება, რაც მოსახლეობის უკმაყოფილებას იწვევს. თელავის მუნიციპალიტეტში ტელეკომპანია თანამგზავრმა მოსახლეობა ფასების ასეთ ზრდასთან დაკავშირებით გამოიკითხა. Მათი თქმით, ბაზრისა და სუპერმარკეტების ფასები პროდუქტზე თითქმის თანაბრად მაღალია, მათი შემოსავალი კი ვერ უზრუნველყოფს აღნიშნული პირველადი საჭიროებების დაკმაყოფილებას. Რაც თავარია საწვავზე და პურზე მაინც უნდა იყოს პასუხი გეუბნება სახელმწიფო. მენიერი ფასები გვაქვს, რა ვიცი. Არ არის შვილუობა მისაღები არ როგორი ძვირია, ვერ წაეკარები, ვერაფერს, გაჭირვება. Ეხლა ხან ჩამოვედი იტალიიდან, სად იტალია და სად კიდე აქაური ამბავი. Პროდუქტი ვერაფერი ვერ მიყიდია ნორმალურად. Da, una cauide ise uțarla, ganara că Italia din ceamă vede că ise chiar are rilor acuia. S-a și sam sam o jax vina hau. Tviria. Pasta cleba. Ara peri ar are memgoni. Egarit uili ragața, palsi la parake. Ho. La parako ben ragațe, smagam ginda aptiak și ședi, ginda sa sursatu magazia și ședi. S-a dat ginda cahuide. Ყველგან ძვირია ყველა ფერი. Მარტო მთავრობა თავიანთვინა ფიქრობს ხალხზე, არავინ არ აფიქრობს არაფერს. Იქას ხედან ჯიბეების, გულისთვის, თავიანთ მანქანებისთვის, თავიანთ ადგილებისთვის და ყველაფრისთვის. Ხალხის დარდი ვისაა? Ყველაფერი უნდა შეძლოს, რომ გააკეთოს, რომ დაიწიოს ფასები. Ანუ სუპერმარკეტებში უფრო დიდი ფასებია თუ? Არა, ცოტა დაიწია ახლა, რა თქმა უნდა. Რა შედარება არის? დაიწია. ფასები პროდუქტზე იზრდება. იზრდება, იზრდება ძალიან. ძალიან, ძალიან. Da, unde ca eu da, unde da, clon pasi. To e socialul halk, la unde a clan, magma to social da, hmarebit. Sahance pomunda izruno, se tunda se slari simplacia, upa surdeba, pravice arts pensie bistrda, ramnișno, apsi se bomate basta ușat, tu ki beoretres magazie și pasebiutska izrdeba, arana iriho. Ფასების არასტაბილურობის გამომწვევ მიზეზებსა და იმ ნაბიჯებზე, რაც სახელმწიფო ეკონომიკური მდგრადობისა და ფასების ბალანსის შენარჩუნებისთვის უნდა განახორციელოს, ეკონომისტმა მზია მაისურაძემ გვესაუბრა. Მისი განცხადებით, პროდუქციის წარმოებისა და გაყიდვის პროცესში საჭიროა გარკვეული შეზღუდვების დაწესება იმისათვის, რომ ქვეყანაში პროდუქტის ფასები დაბალანსდეს. Მან ასევე ისაუბრა იმ გამომწვევ მიზეზებზე, რომლებიც ფასების მაქსიმალური ტემპით ზრდასა და ბაზარზე არასტაბილურობის შექმნას იწვევს. მოგეხსენებათ, რომ ქვეყანაში არის საბაზრო ეკონომიკა, არსებობს საბაზრო ფასი, არსებობს გასაყიდი ფასი. Ასეთ შემთხვევაში მყიდველსაც და გამყიდველსაც თავისი ინტერესები აქვს ამ საბაზრო ფასთან და გასაყიდ ფასთან მიმართებაში. Არსებობს კიდე სადისტრიბუციო ფასი, რომელიც დისტრიბუტორ კომპანიებს აქვთ. Და შესაბამისად სუპერმარკეტიც და მაღაზიაც ადებს გასაყიდ ფასს, ანუ იმ ფასს, რომელიც მისთვის არის მოსახერხებელი. Აგრეთვე აქ გასათვალისწინებელია, რომ ზოგიერთი სუპერმარკეტი, ზოგიერთი მაღაზია ათვის გაცილებით მაღალ სერვისს, მაგალითად იქ უფრო კომფორტულია შეძენა ამა თუ იმ პროდუქტის და ასე შემდეგ. შესაბამისად ფასების მაღალი ფასნამატიც ამაზეა დამოკიდებული. Რაც შეეხება იმას, თუ როდის უნდა მოხდეს, როდესაც დოლარის კურსის თვალებადობა ხდება, წესით მაშინვე უნდა ყისვე უნდა აისახოს ეს ფასებზე, თუმცა ასე არ ხდება, იცით, ჩვენ ქვეყანაში. Როგორც მოგახსენეთ, საბაზრო ეკონომიკაა, თავისუფალი ვაჭრობა, არ აქვს ჩვენ დადებული ფასნამატზე რაღაც გარკვეული შეზღუდვები და შესაბამისად ამისი კონტროლი შეუძლებელია, იმიტომ რომ იგივე მაღაზიის ფლობელს, იგივე გადამყიდველს შეუძლია გითხრათ, რომ მე ასე ჭირდება და ასე უნდა გავყიდო. Შესაბამისად კანონით ამას ვერ მოუკლით. ესე რა ტიპის შეზღუდვები უნდა წესდეს? Რაღაც შეიძლება ჭერი დაიდოს უბრალოდ რაღაც პროდუქტებზე, განსაკუთრებით ისეთ პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, ქვილი, ზეთი და ასე შემდეგ, რაც არის არსებობისათვის საჭირო, რაც არის პირველადი მოხმარების პროდუქტები.